დღეიდან ფოთისა და ყულების სანაპიროზე ამინდის გაუარესება ამოსალოდნელი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ჰიდროგრაფიული სამსახური სინოპტიკური სამმართველოს ცნობით 19 აპრილის ჩათვლით მოსალოდნელია წვიმა და სამხრეთ-დასავლეთის მიმართულების ქარი. 17 აპრილს სამხრეთ-დასავლეთის ქარი დაქროლოს 15-18 მეტრი წამის სიჩქარით. სინოპტიკოსები ზღვაზე 4-5 ბალიან ხელვას ელოდებიან. ასევე დაფიქსირდება მოღრუბლობა, დროგამოშვებით წვიმა. ჰაერის ტემპერატურა მკვეთრად დაეცემა და დღისით +9, +11 გრადუსი, ხოლო ღამით +8, +10 გრადუსი დაფიქსირდება. 18 აპრილს ასევე მოსალოდნელია სამხრეთ-აღმოსავლეთის ქარი, რომელიც 5-10 მეტრი წამის სიჩქარით დაქროლავს. ზღვის ხელვა 3-4 ბალი დაფიქსირდება. მოსალოდნელია მოღრუბლული, უმეტესად უნალექო ამინდი. ჰაერის ტემპერატურა დღისით +9, +11 გრადუსი, ხოლო ღამით +8, +10 გრადუსი დაფიქსირდება. 19 აპრილს სინოპტიკოსების ცნობით სამხრეთ-დასავლეთის ქარი 5-12 მეტრი წამის სიჩქარით დაქროლავს. ზღვაზე მოსალოდნელია სამბალიანი ხელვა. მოსალოდნელია ასევე მოღრუბლობა და ხანმოკლე წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით +10, +12 გრადუსი, ხოლო ღამით +9, +11 გრადუსი დაფიქსირდება.